ეთერშია დღის ამბები ხუთზე მე მაია მამულაშვილი ვარ. ამის ჩინეთის 16 მოქალაქე ლანჩხუთში თვითიზოლაციაში იმყოფება. არა, თვითიზოლაცია არა აქვს ჩინელებს. როგორ მოახერხეთ იმ ჩინელებს აქ შემოსვლა მაინტერესებს? იზოლაციაში არის გარკვეული პიროვნებები. მოდარ ვარ მოხდეს, მოწავლა არიან დაკვირვების ქვეშ. ვინ აკვირდება ექიმი არის? ჯანდაცვის თანამშრომლები ყველა დღეს ოდიან და ზოტემპერატურას უზომავე. შეამოწმეს თუ არა საზღვარზე ავტობანზე მომუშავე სინოჰიდროს მუშები. ბეისი მილანი ქუთაისი.